such fun. Ah, da ist der Käfig in der Käfig in der Käfig in der Käfig in der Foto, foto, foto. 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 Foto, ოთახაში მოწანდება უწმინდესი. დროები თითქმის შეჩერებული ტაძარში შემოსვლა. ვთხოვთ, უწმინდესი იქნება აქ 9:00 საათი და მე ყველას მიეცემა საშუალება, რომ ემთხევ სამხრეთ ხატი არცა დამწამზადება დაგლოდება ყველას. ისე რომ ხოთ ეხლა ვიქნება მაგ ძალიან მაუნდა დაემორჩილოთ ეს იგი დამცველებს და გაუქმეთ უწმინდესი მომწამ. დააჩქარებინე იქ რა. რა დაუძახოთ რა? გაიტანო ირაკლი. საერთოდ დღევანდელ დღეზე მაინც გითხარით. მადლობა სადაც აყვანის თემას აღვავლენ მამისა და ძისა და წმინისა სულისა აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე და მე მინდა მოგახსენოთ რომ მერთმა ინელოს რომ ჩვენს ქვეყანაში სარწმუნოება გაძლიერდეს რწმენა ის სოციალური რწმენა რომელიც საჭიროა ყველა ჩვენთაგანისთვის და არასდროს დაგოვიწყდეს რომ უფალი მეფობს და ყოველთვის უფალი იმეფებს და ჩვენ ერთითა გულითა და ერთითა სულითა მარაჯავს ვაკიდებდით მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და ნარადის და უგუნით უგუნისამდე ამინ დღეს ჩამოგზანებული არის ამერიკიდან ხატი იმერის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლისა, რომელიც მინომდინარეა. სწორედ სასწაულია, როცა უსმინოთ თუ არა ამ ადამიანებს ტელევიზიით, როცა გამოვიდნენ, როცა პარაკლისი იწყება, მაშინ იწყებს მირონდენას ეს ხატი. მადლობა უფალს და მადლობა დედა ღვთისმშობელს ყოველთვისათვის. ქრისტე აღსდგა! ქრისტე აღსდგა! ქრისტე აღსდგა!